ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის პოლიციის უფროსი თანამდებობა ერთი თვეა ვაკანტურია. ნაციონალურ მოძრაობაში ფიქრობენ, რომ ეს ერთ-ერთი მიზეზია, რის გამოც მუნიციპალიტეტში კრიმინალი გაიზარდა. ოპოზიციურ პარტიაში ამტკიცებენ, რომ სამართალდამცავები დანაშაულის შემთხვევებს მალავენ. რაულ თავარტკილაძემ მაგალითად 10 დღის წინ ახალსოფელში მომხდარი ქურდობის ფაქტი მოიყვანა. როგორც თავარტკილაძე ირწმუნება, ახალშენის მსგავსად ქურდობა ახალსოფელშიც მოხდა. გაქურდეს რამდენიმე ოჯახი და გაიტაცეს ავტომობილი. ოპოზიციონერი თვლის, რომ სამართალდამცავები სიტუაციას ვერ აკონტროლებენ და შინაგან საქმეთა მინისტრმა მდგომარეობა უნდა გამოასწოროს. შეცვალოს საკადრო პოლიტიკა და არაპროფესიონალი კადრების ნაცვლად დანიშნოს პროფესიონალები. შინაგან საქმეთა სამინისტროში ახალსოფელში მომხდარ ფაქტს ადასტურებენ და პოლიცია ვერ აკონტროლებს ქალაქში მდგომარეობას, კრიმინალები ისე გათავხედნენ, რომ უკვე ზედიზედ რამოდენიმე ერთ დღეში რამოდენიმე ოჯახზე ახორციელებენ თავდასხმას და ასე ვთქვათ გაქურდვას და გაძარცვას. ეს არის არასწორი პოლიტიკის, საკადრო პოლიტიკის ბრალი, როცა ძალიან სუსტი გამოუცდელი კადრები მუშაობენ ხელმძღვანელ პირებად ტაჭარაში, პოლიციის უფროსებად და პოლიციის ხელმძღვანელებად. ამიტომ მდგომარეობას ჩვენ უნდა ველოდოთ, რომ უფრო დამძიმდება, თუ ეს სიტუაცია არ გამოსწორდა და კადრები, რომლებიც არიან პროფესიონალები, არ ჩაუდგებიან სათავეში.